ისე საქართველოს თბილისში საავტორო უფლებების ევროპის კომიტეტის ხდომა ტარდება აღონიზების ფარგლებში საავტორო უფლებათა დაცვის საკითხებში ევროპის მასშტაბით მიმდინარე გამოწვევებსა და გლობალურ საკითხებზე იმშელებეთ. კომიტეტის ხდომას 50-მდე ევროპული ქვეყნის 100 მეტი დელეგატი ესწრება. შეხვედრები საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის და ავტორთა და კომპოზიტორთა საზოგადოების საერთაშორისო კონფედერაციის ეგიდით ტარდება. Comitetul de განხილული იქნება ყველა საკითხი, რომელიც აწუხებს არა მარტო საქართველოს, არამედ მთლიანად გლობალურად ევროპას და იქნება დაგეგმილი ის გზები, როგორ უნდა გადაიჭრას პრობლემა. ჩვენაქ ევროპელ წევრებთან ერთად ვიმყოფებით. ამ შეხვედრებში 100 მეტი ადამიანი მიიღებს მონაწილეობას. Comitetul de განხილვის მთავარი თემები საავტორო უფლებების დაცვის პრიორიტეტებია. Განვიხილავთ ამ სფეროში არსებულ ყველა აქტუალურ საკითხს.